ისე უნდა გაკეთდეს ოპერაცია, რომ არ უთხრან, არ შეხვდება ქუჩაში ნაცნობიად მეგობარი, რომ ვა, რა დაგემართა. Უნდა თქვას, რომ რა კარგად გამოიყურები. აი ესა ამ თავად და არა ეს გადაჭიმული პირის კუთხეები, გაბერილი ტუჩები და თვალები სადღაც ეგრეთ არ უნდა დაკარგო ის, რაც აქვს პაციენტს სახეს. Operacijas mer rogor tsesi amovdivar ak. Ak kai amitshi tlianat teli qazbegi da Kavkasionis kedi chas. Khandakhan isia ro ak meropes mer daidakha. Nakhet aket kontrat garda tsvari chamia ikit, ikit tianeti, aket qazbegi, tsheta tels nakhvar sakartveloka. Profesias mi aks teli dro. Дрот, сиқварули, ай ყველაფერი. ოპერაციამდე ღელვა იმდენად არა, ай ვიცით რა არის, ენერგიის დიდი ай მოზღვაება, ხო, ай დატვირთული ხრა, ოღონდ ახლა გააკეთო და არაფერი არ შეგეშალოს. იმიტომ ოპერაციის დროს სუფიქროპ, ай რა იქნება ამ ეტაპის შემდეგ, ამ ეტაპის შემდეგ. რაღაცნაირად უნდა დაისვენო, რომ იყო ფორმაში. ფორმაში თუ ხარ და სპეციალისტი ხარ, მაშინ პროფესიონალი ხარ. თუ მაგარი სპეციალისტია, ფორმაში არ ხარ, შე უკვე პროფესიონალი არ ხარ. იმიტომ ვერ აკეთებ იმას, რაც უნდა გააკეთო. დავდივართ ერთი 4-5 მანქანით, ოფროუდის ვარიანტში, ტყეში, აი პირდაპირ ამ სოფლიდან და გადავდივართ თიანეთში. პირდაპირ ფთებით. Ну, ეგრე გვაქვს მოვლილი მთელი საქართველო დაახლოებით. ახლა საქართველოს ვერ მოივლი საერთოდ შეცვლა. იმ ხელა და იმდენი სალა, იმდენი ლამაზი რაღაცებია და ისტორიულად იმ ხელა მნიშვნელოვანი ძეგლებია, რომელიც ხალხმაც არ იცის ჯერ სადაა და როგორაა. ესავე ნახი, სადაც ამ წელს მთველი ქონდა, აქ თავკვერია და ჩინებული. ბატონო დარ გამარჯობათ. აი ვინ მეხმარება? კახელი კაცი გურჯანიდან ქვევრები გავაკეთეთ და დაახლოებით 300 ლიტრა ღვინო გამოგვივიდა. აი ქვევრს წვინდავთ ახლა. აი ამით, აი. მაგრამ ახლა მე ეგრე ვერ წვინდა როგორც ბატონი ნოდარი. ბატონი ნოდარი არის პროფესიონალი ამ საქმის. აი ეგრე წამოდით ახლა ლეკვეები ვნახოთ. ვიკი და რიკი. ვიკი, რიკი. მეგობარმა მაჩუკა ორი ლეკვი იაქტერიერებია. მოდი აქ. ყურები გაგისწორო. მოდი, რიკი. დედალი მამალი, იმის ლამაზი კოხთა ძაღლებია რომ ჩაძურა. მოდი აქ, მოდი. ეს ბიჭია. წვერიც აქვს, ულაშიც. ეს კი გოგონა ლიკი. ინსტიტუტი დაამთავრე თბილისში. მუშაობდი 9 წელიწადი ინსტიტუტის დამთავრების მერე გაგრაში. მერე მარნეულში 1 წელიწადი როგორც სასწრაფო ქირურგი. მერე მოხდა ისე რომ წავედით მოსკოვში. და მერე ჩამოვედი თბილისში და ალბათ ეგრე გავხდი ცნობილი რაღაც. ყველაზე მომთხოვნო ოპერაცია საქართველოში და მარტო საქართველოში არა, ვინც აი ამ პარალელზე არის, აი ვთქვათ, კავკასია, იტალია, საფრანგეთი, ყველას აქვს დიდი ცხვირები. ესე იგი პირველი ოპერაცია არის რინოპლასტიკა. ყველაზე მძიმე ოპერაცია შექმნა მამაკაცის ასო. უფრო ადვილია, ვთქვათ, კაცი და გააკეთო ქალი, ვიდრე ქალი და კაცი. თუ მიკროქირურგიული ოპერაცია კეთდება მთელი ერთ ეტაპში, აი ერთ ეტაპში რომ გააკეთოს ოპერაცია, გრძელდება დაახლოებით 14-16 საათი. ჩემთვის და ჩვენი თანამშრომლებისთვის, ვინც ნამდვილი ექიმია, ეს მეორე ოჯახია.
იმიტომ შენ იქ ატარებ უფრო მეტ დროს ვიდრე სახში შენ ოჯახთან ერთად. მე როცა მოსკოვში ვიყავი, მაშინ ერთი ბიჭი შემეძინა მეორეც და დედა პორტრეტები ჩამოგიდა ესაა თქვენი მამაო, რო იცოდეთ.